ძველად ადამიანები ხატავდნენ კედლებზე და ამ ფორმით საკუთარ სურვილებსა და შთაბეჭდილებებს გადმოსცემდნენ. შემდეგ სხვადასხვა ნივთების მოხატვა დაიწყეს, იქმნებოდა ხელოვნების ნიმუშები ტილოზეც. თუმცა ყველაზე უცნაური სხეულზე ხატვა იყო. ბოდი არტის სხეულის ხელოვნებაა. შემოქმედების მთავარი ობიექტი კი ადამიანის სხეულია. მოხატვა ისე ხდებოდა, რომ ჟესტიკულაციითა და მიმიკებით ბოდი არტის შინაარსი იკითხებოდა. ბოდი არტის ხელოვნებაში შედის როგორც მოხატვა, ასევე ტატუ და პირსინგიც. ანთროპოლოგების კვლევებიდან ირკვევა, რომ ადამიანებმა სხეულის მოხატვა ჩვენს წელთა ხრიცხვამდე დაიწყეს. აფრიკის, ამერიკისა და აზიის უძველეს ტომებში ამ ფორმით ადამიანის სტატუსს გამოხატავდნენ. ბელაც, მონას და მებრძოლს სხეულზე სხვადასხვა ნახატი ჰქონდათ, მაგალითად საომარი მოქმედებების ან რელიგიური რიტუალის სცენები. იმ დროს საღებავად ნახშირსა და ფერად თიხას იყენებდნენ. ნახატთან ერთად სხეულს ძვლებითა და ეშვებით იფორმებდნენ, რადგან სჯეროდათ, რომ ასე ბოროტი ძალებისგან იქნებოდნენ დაცულნი და თან საპირისპირო სქესის წარმომადგენლებსაც მოხიბლავდნენ. ზოგიერთ ტომში ეს ტრადიცია დღემდე გრძელდება. თუმცა ბოდი არტი, როგორც ავანგარდული ხელოვნების ერთ-ერთი მიმართულება, მე-20 საუკუნის დასაწყისში ჩამოყალიბდა. 60-იან წლებში კი იმდენად პოპულარული გახდა, რომ ევროპაში ბოდი არტ აქციებსაც კი აწყობდნენ. ასეთი ფესტივალი დღემდე იმართება ვენაში. საქართველოში ბოდი არტი 90-იანი წლების ბოლოს შემოვიდა. თინეიჯერებში მალევე გახდა პოპულარული ტატუ, პირსინგიც და სხეულის მოხატვაც. 2012 წელს პირველი ბოდი არტ ფესტივალიც კი გაიმართა. საკო, ძალიან მაინტერესებს საერთოდ ბოდი არტი და ეს ხეულის მოხატვა როგორ ხდება. მე მართალია ტატუ მაქვს, რომელიც როგორც ვიცი ბოდი არტის ერთ-ერთი ნაწილი არის. სანამ ჩემზე ნახა როგორია ბოდი არტი, მაინტერესებს საქართველოსი რამდენად აქტუალურია ეს ხელოვნება. მოგვიანო დღესდღეობით ძალიან აქტუალურია და ძალიან ისეთი პოპულარულია ჩვენთან, მაგრამ არა ბოდი არტი, უფრო სახის მოხატვა, ფეის არტი უფრო ესეთი აქტუალური, იმიტომ რომ როგორც წესი ხა საქართველოს ცოტა არის კომპლექსები, რომ დაუშვათ სხეულზე, შიშველ სხეულს ესე იოლად არაჩვენებენ. აი, მაინტერესებს რა მასალა არის იმისათვის საჭირო, რომ ბოდი არტი გაკეთდეს? არის სპეციალური საღებავები, რომელთაც იხატება საკმაოდ ძვირადღირებულია, მაგრამ არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, შეიძლება გუაშებით დაიხატოს, ოღონდ ესეთი ჯანმრთელი გუაშებით. კარგი, მაშინ აი, მე მინდა რომ რაღაცა მეც მოვიხატო და რა რას მეჩვენ. დაჭიკეთ, მე მგონი ჯობია დაელო თუ რას გავაკეთებ. ანუ აი, რამდენი ხანი უნდა დაახლოებით ერთი ორნამენტი ქვია, ორნამენტი შეიძლება დავარქვა? მე ხრას გიკეთებ კი დეკორატიული. მაგრამ შენახსენე რომ თვითონ ბოდი არტი ძალიან რთულია და დიდ დროს მოითხოვს. იმის მიხედვით გააჩნია რა მხელა ტერიტორიას ხატავდა. ცოტა ანს ხატავ მთლიანად, რა თქმა უნდა, უფრო ბევრი დრო გჭირდება. ანუ ხა რაღაც ჭკვიანებია, ხო? ხა, იმიტომ რომ ეს სანამსველია მაშინ უნდა დავაყარათ, რომ დაფიქსირდეს. თავის სილამაზეს ანიჭებს რაღაც თავისი ოქროს ფერებით. შრალი როარ გამოვიდეს ნახატი. ისე მაინტერესებს რა არის ახლა ჩემს. ჯერ არ არის ანტელისზე. და რა მაინტერესებს, იცი, ანუ სხეული და კანი ისე იღებს უფერს, როგორც ანუ სიტყვაზე ტილო ან ფურცელი, ანუ ცოტა დაჟე უკეთესად. არ, ტონალობას გაჩნია, რა თქმა უნდა, ყოველთვის ეგრე არის. რა ტონზე ხატავ, ის თავისას ყოველთვის იძახის. ანუ კანის ტიპზეც არის ალბათ დამოკიდებული, ხო? კანის ფერზე ძირითადად. აი, ორი სახეობის ბოდი არტია, ჩემს ხელზე ტატუ და ახლა უკვე ხელში.